კი ბატონო. ძალიან არის გოლდები. კი, ეს ძალიან ბევრი. ხო, რამდენი საათი. 75 ლარი მიეცით ამ ბიჭს. აი, შატილი წაიღე ხო კაცო, წაიღე, ხო ლარია. და ეგენიც გამომგიტან, მაგასაც არ არის პრობლემა ეს. შატილი, დრუპრატი და პრეზიდენტი. ეგენი რომელ მაღაზიებში აქვს შევარდეთ და სულ. ეს რა 5 ლარი. შატილები ვერ ვარ, სადაც შესული ვიყავი. რა რამდენს მეტი მე არ ვიცი. 7 8 ლარში და 1000. ბიჭები მიადერიან. ეგ არის 120 ხო? ხო, 12 ლარი არ არის? სულ აქ დამატა, რა ხო იცი? ადამიანებისგან მოდის, ვინც გეუბნებოდათ, რომ მაშინ დაეცა. ამიტომ გაზრაში რომ არ შეხვდე. მომისმინე ეხა ყლე მორჩი ჩემი დედასა მეთქი გაინძერით მეთქი მინიმუმ 500 ლარი ეხლა დღეს გვჭირდება. გაიგე? აი ძმა დელისია რა ვიცი. გავდივარ ჩემი ნეხის ქვევით მონაყარი ნახე რა ვიცი რაღაცები ჩემი დედა ეს კიდე ყალ გადადით რომელ უბანშიც გინდათ გააჩერეთ აქ სადაც ჩემი კაი წავედი. კი დღეს უეჭველი 500 ლარი გვინდა მეთქი უეჭველი. აი გეუბნები აი ყაჩაღობა რო დაგვჭირდეს ეგ 500 ლარი უეჭველი გვინდა. ჩემი დედა თუ არ გაგავხიო, ჯობია შევიდე, თორე ან მიდი ბიჭო. ეგრე უდგან ძმა. ჩემი დედა უეძებ უყურე. ერთ მეტრში დგანან ბიჭო, მიდი მეთქი ჩემი დედა არ გააფუჭო. მე ვიყო დედა თუ აი იმენა აი იმენა ფეხები არ დავალეც. პირდაპირ ალტას წინ ვდგავარ, ეხლა ავტობუსი ხო გაჩერდა? გაკეტილია. ხელებით მაჩვენეს სიქსი. გადმოდით გზაზე და მალე გაჯექით მანქანაში, მალე. კაი, კაი. ბიჭო, რატო მე? რას ძმა არ იყო მაგის საშუალება. რა არ იყო ბიჭო, სხვები შემოვიდნენ და მიიღეს, ხო? ყვილა ნუ მაძლევთ იმედებს, ჩემი დედამ ცოტა დრო დარჩა მეთქი გაინძერით მეთქი ძმაო გითხრა. ჩემი დედა იმენა გაინძერი მეთქი უეჭველი, რაც არ უნდა მოხდეს, ყველაფერზე გაინძერი, გაიგე? ჩემი დედას თუ ხერხემალში არ გადაგვამტვრიო. გააკეთებინე რამე ერთი 500 ლარი მობიჭებო. ბიჭო მეტი მოქონდა შენ რო ვასწავლ ქალი შემომივა და აი ხო ბიჭო, ნო ტელეფონზე გელაპარაკ. ა ტელეფონია ჩემი ინტერნეტი. WhatsApp-ი მეგონას რა. მიხაე რა ქვია გასხარებელი გვაქვს. ბევრია რამე? ორი პარკი ის გვაქვს რაფაელოები. დიდი ნაგვის პარკები. გამოდით რა იმ უკანა გამოსასვლელიდან და კიდე ერთხელ ჩაგისვამთ. მიდი გამოდით რა. ჩვენი მივდივარ ბიჭო. და იქით და იქით რა დრაივერი არის. და იქ რა უყავით დანარჩენ? დავმატეთ. გაშვებით. ამ წამს წავიღეთ 400. წამოდით რა, ჩემთან ამოდით რა, რაღაც ხდება. მე-6-ში? ხო, რაღაც ხდება, მიდი. მალე ბიჭო რა შვებიან ხო. ბიჭო, შიგნით სასმელები არ არის? სასმელები არა. გაქენით? ჯეკპოტი უკვე უკან მოვდივართ. ლომა? ხო. ფიჩირეები მაქვს მე ეხა მაქვს კარაქები და შამპუნები მაქვს რა და დეზოდორანტები და მაგეებსაც თუ აიღებ სამ ლარებში თითოს. გარე დატექი სიბნელეში იქეთ. გაჩერდები ჯერ ბუნკერებთან არ გინდა, გადი იქით ისე, წადი იქით ცოტა გინდა იქით. ბუნკერებთან შეიძლება კამერით რომ დადგე. წადი იქეთ მხარე. ეს ყველაფერი რასაც ითქვათ შესაძლებელია. დაკავებული ხართ ბრალდებულის სახით. დაკავებული ხართ 186 მუხლის.